Полицейები ძალადობენ შემდეგ კი საქმეს იგივე რაიონის პროკურატურა იძიებს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ჟურნალისტ დელა მთიულიშვილის დაკავების ფარგლებზე მცხეთა მთიანეთის საოლქო პროკურატურამ სისხლის სამართლის საქმე აღწერა. 393 მუხლი. მოხელის ან მასთან დათანაბრებული პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების დადამეტება. ვინერებს პასუხს ამ მოხლით კონკრეტულ საქმეზე. ჟურნალისტი 20 მაისს თუშეთის პოლიციამ დააკავა ფოტოკამერა წაართვა და გადაღებული მასალის წაშლა მოსთხოვა. მთიულიშვილი ამბობს, რომ მას მხოლოდ პოლიციის შენობა ჰქონდა გადაღებული გარე. Полицейден ის პირდაპირ საავადმყოფოში მოხვდა მთიულიშვილი ყვება რომ მას ფიზიკურადაც დაუსწორდნენ. Полицейм ჟურნალისტის საქმის ძიება გელა მთიულიშვილის დაკითხვით 1 ივნის დაიწყო. ინციდენტი 20 მაისს თიანეთში მოხდა. ჟურნალისტი გელა მთიულიშვილი პოლიციის შენობის გადაღების გამო განყოფილებაში შეიყვანეს, სადაც როგორც თავად იხსენებს, თავისა და მუცლის არეში ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ამის შემდეგ ჟურნალისტი საავადმყოფოში მოხვდა. ჩვენთან საუბრისას გელა მთიულიშვილი აღნიშნავს, რომ მისი დაკითხვა გაურკვეველი მიზეზის გამო დიდხანს გრძელდებოდა. დაკითხვა შედგა შედაკადრისა და მცხეთა მთიანეთის საოლქო პროკურატურაში. დაკითხვა საწარმოთა კანონმდებელი ნიკა პაპაშვილის ჰანტუხაროს და ჩვენს გაუგებარ მიზეზის გამო დაკითხვა გაგრძელდა 6 საათს, ანუ 7 საათზე რომ შევედი პროკურატურაში ადვოკატთან ერთად გამოვედი ღამის პირველ საათზე. გელა მთიულიშვილის საქმეს მედიის წარმომადგენლები ეხმაურებიან. მათი აზრით მსგავსი დამოკიდებულება ჟურნალისტების მიმართ შეცდომაა. ეს იყო დამოუკიდებელი მედიის შეურაცხყოფის ფაქტი და ასევე მე მაჩვენე რომ ეს იყო გაფრთხილება. ჟურნალისტმა უნდა მოიძიოს ინფორმაცია, ჟურნალისტმა უნდა მიეწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას. ეს არის მთავარი ფუნქცია ჟურნალისტის და ამ შემთხვევაში ჟურნალისტმა კი არ უნდა დაიცვას თავი, არამედ კანონმა უნდა დაიცვას ჟურნალისტი ასეთი უკანონო ქმედებისაგან. თუ პროცესში რაიმე რა საკითხები ისე წარიმართება, რომ გაჩნდება ძალიან ბევრი შეკითხვა და არ იქნება დამაჯერებელი პასუხი საგამოძიებო ორგანოების მხრიდან, რა თქმა უნდა, კარტია ესევე საჯაროდ დასვამს საკითხს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უახლოეს მომავალში პრეზენტაციას გეგმავს, სადაც მსგავსი პრობლემების გადაჭრის გზებზე იქნება საუბარი. ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოები ან ზევიდან იღებენ ინსტრუქციებს, რომ ასე დამამცირებლად მოექცნენ, ღირსების შემლახველად მოექცნენ ჩვენს ადგილობრივ კოლეგებს, რაც არის ძალიან ცუდი და შემაშფოთებელი, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. ჟურნალისტ გელა მთიულიშვილის დაკავების და ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტზე გამოძიება შიდა ქართლისა და მცხეთა მთიანეთის საოლქო პროკურატურაში 393 მუხლით უკვე აღძრულია. აღნიშნული მუხლი მოხელის ან მასთან გათანაბრებული პირის მიერ სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს.